მოგესალმებით მეგობრებო, ძალიან მოკლედ მოგაწვდით ინფორმაციას, აი ძალიან მაგარი ინფორმაციას, ესეთ ინფორმაციას ალბათ ვერსად ვერ მოისმენდით. ესე იგი, ქართლის ცხოვრების მიხედვით თამარ მეფე როდის დაიბადა? ჩვენ ვიცით, რომ ვითომ 16 წლის თამარი მამამისმა როგორც მოსახდრეთ აიყვანა და ასე შემდეგ. ეს არის ყველაფერი ზღაპარი, რადგან მეგობრებო, ქართლის ცხოვრებაში შავი თეთრზე წერია, რომ თამარ მეფე აკურთხეს თამარი მეფეთ კდ, ანუ 24 წლის თამარი. გამოდის მეგობრებო, რომ თამარ მეფე თუკი ის იყო 24 წლის და აკურთხეს მეფეთ, რადგან გიორგი უკვე გარდაცვლილია ამ დროს, გამოდის, რომ ის უკვე მოსახდრეთ იყო და მისი დაბადების თარიღი არის 1150 წელი. შემდეგ ქრონიკოს ჩრპ გამოდის, რომ იგი გაშორდა გიორგი რუს, ანუ 30 წლის იყო იგი, როცა გაშორდა გიორგი რუს, დაქორწინდა მასზე ქრონიკოს ჩროს. ანუ ესენი თუ არის თქვენ როგორ ითვლება, როგორც იქნა მივხვდი როგორ ითვლება ეს ჩიროს, რას ნიშნავს, ეს ჩვენი ქართული ასომთავრულით ითვლება, მეგობრებო, მეცნიერებს ეს ეცოდინებათ. ესე იგი, ჩიროს არის 1177 წელი, 27 წლის თამარი დაქორწინდა გიორგი რუსზე. და შემდეგ ქრონიკოს ჩრპგ, ანუ 1193 წელს შვა გიორგი, ანუ ლაშა გიორგი ის იყო 32 წლის. საინტერესო ინფორმაციებია, იმიტომ რომ მე ყოველთვის ფიქრობდი, რომ თამარ მეფე არ იყო 16 წლის, როცა იგი აიყვანეს ტახტზე, იმიტომ რომ სცენარზე მუშაობის დროს ძალიან ბევრი რაღაც გავიგე, რაც პრინციპში თამარიც ერეოდა იმ საქმეებში და 16 წლის პატარა გოგო თამარი ვეიქნებოდა ამ საქმეებში ჩარეული. ამიტომ მეგობრებო, ქართლის ცხოვრებაში თუ გაინტერესებს, ჩაიხედეთ თამარ მეფეზე, ძალიან ბევრი ინფორმაცია წერია და იქ მიხვდებით, რომ თამარ მეფე 1150 წელს დაიბადა. მის, ანუ ნახეთ როგორ წერია, დედოფალმან განიზრახა დასვას ასული თვისი მეფედ 1171 წელს. აქ ისიც ირკვევა, რომ დედოფალმან განიზრახა, რომელმა დედოფალმან, ეხა საკითხავია, ბურდუხანმან თუ დედოფალმან რუსუდანმან, ხო? საინტერესო, იმიტომ რომ რუსუდანი ძალიან დიდ როლს თამაშობს აი თამარის გამეფებაში და რუსუდანი გიორგი მესამის და, რომელიც იყო დედოფალი ორმხრივ დაქვრივებული, მას დიდი წვლილი მიუძღვის იმ სიტუაციაში, რაც მოხდა თამარის გამეფების დროს. ამიტომ მეგობრებო, არა მხოლოდ თამარის გამეფების დროს, არამედ თამარის მეფობის დროსაც მას დიდი საქმეებია გაკეთებული. ვერ გეტყვით ახლა რა პერსპექტივითაც შეხედავთ, იმ პერსპექტივით კარგიც და ცუდიც, და ამიტომ ძალიან საინტერესო ინფორმაციებია გაჟღერებული ქართლის ცხოვრებაში. თუკი თქვენ იცით წერა კითხვა, ანუ წერა კითხვა მე არ ვიძახი იმას, რაც წერია, არამედ იმის ამოკითხვა, რაც აი მაგალითად რას ნიშნავს ქრონიკოს ჩრპ, ხომ? აი ამის მიხედვით. კარგით მეგობრებო, ეს იყო და ეს დაგეჩილებებით. მე ძალიან გვაყოფილი ვარ ამ ინფორმაციებით და მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. ახლა კი გემჩვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.